იონაბიძია დაბნეული კაცი იყო. ხან მობილური რჩებოდა სადმე, ხან სათვალე. ხან ფეხსაცმელების ჩაცმა ავიწყდებოდა და საშინაო ჩუსტებით მიდიოდა სამსახურში. ხან გასაღები რჩებოდა შინ და კარს მეხანძრეები უღებდნენ. ხან ქუც მაცივარში ინახავდა და მერე კარადაში ეძებდა. მოკლედ, იონა ბიძიასთან ადამიანი არ მოიწყენდა. ერთხელ იონა ბიძიამ გადაწყვიტა ზღვაზე წასულიყო დასასვენებლად. ძალიან ბევრი იფიქრა, როგორ მოვახერხო, რომ არაფერი დამრჩესო. ბოლოს მოიფიქრა. დაჯდა სარკის წინ აიღო ფურცელი და კალამი და ჩამოწერა ყველაფერი, რაც კი შეიძლება ადამიანს დასჭირდეს ზღვაზე წასასვლელად. დროდადრო სარკეში იცქირებოდა. ესეც იონას სია. თავი. თვალებისთვის მჭირდება ჩვეულებრივი სათვალე. და მზის სათვალე. კბილებისთვის მჭირდება კბილის ჯაგრისი და კბილის პასტა. თმის დასავარცხნად მჭირდება სავარცხელი. თავის დასაბანად მჭირდება შამპუნი. თავზე დასახურავად მჭირდება კეპი. და თბილი ქუდი. ყელი. ყელზე შემოსახვევად ჭირდება კაშნე. ტანი. ტანზე ჩასაცმელად მჭირდება ტრუსები. მაისური. შარვალი. პერანგი. შორტი. სვიტერი. ქურთუკი. ჟაკეტი. ტანის გასამშრალებლად მჭირდება პირსახოცი. ხელები. ხელების დასაბანად მჭირდება საპონი. ხელების გასათბობად მჭირდება ხელთათმანები. მაჯაზე უნდა გავიკეთო საათი. ფეხები. ფეხზე ჩასაცმელად დამჭირდება ჩექმები, ბოტასები, სანდლები,
ჩუსტები. იონა ბიძია წერას მორჩა, სია ყურადღებით გადაათვალიერა. Мере აიღო წითელი კალამი და გადახაზა ყველა ის ნივთი, რომელიც ზაფხულში არ დასჭირდებოდა. თავი. თვალებისთვის მჭირდება ჩვეულებრივი სათვალე. და მზის სათვალე. კბილებისთვის მჭირდება კბილის ჯაგრისი და კბილის პასტა. თმის დასავარცხნად მჭირდება სავარცხელი. თავის დასაბანად მჭირდება შამპუნი. თავზე დასახურავად მჭირდება კეპი და ელი. ტანი. ტანზე ჩასაცმელად მჭირდება. მაისური. ტრუსები. პერანგი. შორტი. ანის გასამშრალებლად მჭირდება პირსახოცი. ხელები. ხელების დასაბანად მჭირდება საპონი. მაჯაზე უნდა გავიკეთო საათი. ფეხები. ფეხზე ჩასაცმელად მჭირდება ბოტასები, სანდლები, ჩუსტები. ესეც ასე, სიამზად იყო. ბიძია იონამ სია კედელზე გააკრა და დაიწყო ჩემოდნის ჩალაგება. Araperi darchenia. Qualaperi chaalaga. Meore dilas bizia iona matarebelshi ichda. Es ra kargi rame moifikre. Dgheidan shin araperi damrcheba. Qualapers chamovzer. ფიქრობდა გახარებული. ის კი არიცოდა ბიძია იონამ, რომ ჩალაგებული ჩემოდანი შინ საძინებელში დარჩა.